ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი, აი ვთქვათ, სწავლა, რომ მიყვარდეს ჩემი ქვეყანა. აი, მიყვარს, მაგრამ ეს იყო თვალნათლივ დავინახე, როგორ სტკივათ, როგორ განიცდიან, როგორ არ შეუძლიათ თავიანთი სამშობლოს გარეშე ცხოვრება და ხანდახან ვფიქრობდი, რომ აი წავალ, რა გავაკეთო ჩემ ქვეყანაში და აი ვიცი, რომ არ წავალ, აი ეხა მართლა ვიცი, რომ არ წავალ არსად და იქ არ დავრჩები, იმიტომ რომ ძალიან მეთქი, ეს განვიცადე, რომ უბრალოდ რაღაცა არ არის რა, ეს რომ შენი ქვეყანა უნდა გიყვარდეს და უბრალოდ სადაც მართლაც როგორც აღნიშნეს, რომ შენი წინაპრები იცავდნენ ამ ქვეყანას, შენ ისტორიას, შენ ენას, შენ სარწმუნოებას, დრო გადის და რაღაცა უნდა წაგართვას, იმიტომ რომ ვიღაცის ცხოვრება და რაღაცა უბრალო სიმდიდრე უნდა წაიღოს ეს და ძალიან მტკივა და ვიცი რომ არანაირი სიმდიდრე ამას არ გადაიტანს და არ გადაწვანის. გენაცვალე. აი საგარდულო ხო გადარჩენილია ამ ახლოს რა, აი ძალიან კარგად აგრე. სახელმძღვნელო უთხარ.